ხო? წუხი იღებ აბა. მე მოიცა, ეს ხედა მარცხნივ ნახე. წუხი. მოიცა, რაც აკეთებ? ხომ არ გელაპარაკები, რატომ და ღოლის ბოლოს არა. რას აკეთებ? ჟურნალისტია, რას აკეთებ? დამაკავეს. არავინ არ დაგაკავებია. არავინ არ დაგიკავებია. რატომ იშლით ხელს? რატომ იშლით ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელს? რატომ იშლით ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელს? ხელს იშლით ჟურნალისტურ საქმიანობაში, იცი? გადავაშავე, აი ისმით ხალ, რა გავაშავე რო გამომიყვანეს იქიდან და არ მე მომცეს სხვა რაღაცას არ მომცეს საქმიანობის რა გაგრძელების კითხვაზეც ესე იგი უფლება. თქვენ რა გავაშავე მითხარით რო რა გამომიყვანეს იქიდან. გაინტერესებთ იმ კითხვაზე გესაუბრებით მე. 10 კითხვას ნუ მისმევ. ერთი დაგისვით, აი რა დავაშავე მითხარით. აი რა დავაშავე ვინაობა მითხარით. მოკითხე და არა არა, არა, იქ არ უკითხავ. პირდაპირ გამომიყვანეს ორმა ადამიანმა აუცილებლად ჟურნალისტი ხო ადამიანი უკეთია ყველაფერი. არა, იქ უბრალოდ გამოიყვანეს და მაგიტომ გვეგონა კავები. აი უყურე შეხედე ჩემთვის ხო გასაგები. არა, მესმის. თქვენ რასაც ამბობთ მესმის, მაგრამ იქ ეხლა მე რომ მეუბნები ვინც მოთხოვა მას ვინაობა მას ფორმა უბრალოდ აცვიერე ფოტოს იღებდა თქო, მაგიტომ გამოიყვანეს, მეტი არაფერი გაუკეთებია.